როგორ მიმდინარეობს ატმის რეალიზაცია გურჯაანში, კახეთის გუბერნატორი ირაკლი შიოლაშვილი დღეს ჩუმლაყში იმყოფებოდა და მოსახლეობას გაესაუბრა. შემდეგ კი კომპანიის წარმომადგენელს შეხვდა, რომელსაც ატამი სარეალიზაციოდ რუსეთის ბაზარზე გააქვს. რეგიონის პირველი პირის განცხადებით რუსული ბაზრის გახსნამ კახეთში ეკონომიკის გაძლიერებას შეუწყო ხელი, რადგან აქ მოწეული ატმის მოსავლის ღირებულება დღეს 80 თეთრიდან 1 ლარამდე მერყეობს. შიოლაშვილის განცხადებით გლეხს შემოსავლის წყარო გაუჩნდა და შრომა დაუფასდა. ის რომ რეგიონში ეს ფასი გვაქვს, ის რომ გლეხს დღეს შეუძლია ნებისმიერ პუნქტში მიიტანოს და ერთ ლარა ჩააბაროს მოწეული ატამი, მე ვფიქრობ, რომ სწორედ აი ამ სწორი პოლიტიკის შედეგია, რასაც მთავრობა დღეს ახორციელებს. ზოგადად ეკონომიკური თვალსაზრისით კახეთი მოწინავეა ამ თვალსაზრისით. იმ ფონზე, როცა ყურძენზე გვაქვს, ყურძენზე შარშანაც ჰქონდა და წელსაცვლელდებით უპრეცედენტო ფასებს, იმ ფონზე, როცა ჩვენ შევძელით და ატმის პრობლემა თავიდან ბოლომდე გადავწყვიტეთ და იმ ფონზე, როცა უკვე დღეს რუსეთმა შეძლო და გაგვიხსნა მათ შორის საზამთროს ბაზარი და სხვადასხვა ხილის ბაზარი. ასე რომ რეგიონში ეკონომიკური თვალსაზრისით კიდევ უფრო წინსვლებს ველოდებით. საშუალო ატმის ფასი არის 1 ლარიდან 80 თეთრი, ეს 80 90. გააჩნია ატმის ფასი.